Tadagauris დასახლებაში გზის რეაბილიტაცია დაიწყო. Ამ ეტაპზე 9 კილომეტრიან მონაკვეთზე ბეტონის საფარის დაგება მიმდინარეობს. Სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია ნომიგია ასრულებს. Აღნიშნული მონაკვეთის რეაბილიტაციას Tadagauris დასახლების მცხოვრებლები რამდენიმე თვის განმავლობაში ითხოვდნენ. Დასახლებაში უგზოობის გამო გართულებული იყო ფეხით გადაადგილება და ავტომობილების მოძრაობა, თუმცა აღნიშნული მონაკვეთის რეაბილიტაციით გზის პრობლემა Tadagaurში ბოლომდე არ აღმოიფხვრება. Tadagaurში მერის წარმომადგენლის განმარტებით არჩენილი მონაკვეთის რეაბილიტაციისთვის ტენდერი ახლო მომავალში გამოცხადდება. Კომპანია ნომიგია კი Tadagauris დასახლების შემდეგ სამუშაოებს ურეხში ანა კალანდაძის ქუჩაზე განაგრძობს. Სამუშაოების საერთო ღირებულება 186.500 ლარს შეადგენს. Იქნება ადვილი მოსლა, შეშის მოტანა, თუ სტუმარი მოვა, თუ რაღაცა, ყველას გაუხარდება. Დანარჩენი ახლა ბავშვები, აქ ყველაზე მეტი ბავშვია, აქიდან დადიან სკოლაში და იძულებული ვარ დილას მანქანებით წავიყვანოთ, რომ ტალახი ვერ გამოუშვებდით. Ახლა უკვე თავისათად წავლენ სკოლაში. კონკრეტული მონაკვეთით არ დაიფარება, იმიტომ რომ იქ ცოტა არის ზევით კიდე 160-200 მეტრო გასაკეთებელი, ძველი სასაფლაოებს უძახით იქ მისასვლელი. Ну, так пиде რომ მეორე ტენდერი როდესაც იქნება მაისის იქეთ, იმასაც გავაკეთებთ. Შემდენაროს ბეტონის დაგება. დღესდღეობით გვაქვს დაგებული 250 კუბი ბეტონი. სადღაც 9 კილომეტრი გზა გამოვიარეთ. Სავარაუდოდ წელს ტენდერი გამოცხადდება და ტენდერის სახით დაიწყება აქ ქუჩის მთლად მოკეთება.